სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. საღამოზე წარმოდგენილი იყო კალიგრაფ ლეილა ბაღბაიას მიერ შესრულებული 150 ნამუშევარი. ასევე წიგნის უფალი სუფევს მშვენიერება შეიმოსად პრეზენტაცია შედგა. Сегодня значительное событие. დღეს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში ჩვენ მნიშვნელოვან ღონისძიებას ვმასპინძლობთ. კალიგრაფ ლეილა ბაღბაიას გამოფენას და წიგნის უფალი სუფევს მშვენიერება შეიმოსად პრეზენტაციას. იდეის ავტორი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეა და წიგნიც მისი ველოცვაკურთხევითაა გამოცემული. ამ ნაშრომით პატრიარქმა სიცოცხლისა და სილამაზის შეცნობის შესაძლებლობა მისცა მის მრევლს. დღევანდელი ღონისძიება იმ ადამიანთა სულიერ მოთხოვნილებებზე განიშნებს, რომლებმაც შექმნეს წარმოდგენილი ნამუშევრები. ბაბატონ ლეილა თავიდანვე მონაწილე იყო ჩვენი კონკურსისა და თავიდანვე გამორჩეული კალიგრაფი იყო. იგი უმანგაროდ გვეხმარება ხოლმე ჩვენ სხვადასხვა ღონისძიებებში თავის ნამუშევრებით და თავისი ნიჭით და განსაკუთრებით ვაფასებთ ესეთ თანადგომას და ჩვენს ვცდილობთ, რომ ყოველთვის მის გვერდით ვიყოთ ხოლმე. დღეს არის გამოფენილი აქ მისი ნამუშევრები, რომელიც მანამდე ფლორენციაშიც იყო გამოფენილი, ასევე ეგვიპტეში და თუ სადაც იქნება ქართველი კალიგრაფთა გამოფენები, ყოველთვის არის ერთ-ერთი წარმომადგენელი, განსაკუთრებით დაინტერესებული არის დარგის აღორძინებაში და ძალიან კარგად მუშაობს ამ მიმართულებით. ჩემი ნამუშევრების გამოფენა, რომ მიეძღვნა უწმინდეს, ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო, რაც კი მქონია ოდესმე ჩემ ცხოვრებაში და ეს არის ძველი ქართული ხელნაწერის შენარჩუნება. და ვისურვებდი თითოეულ მოზარდს ჰქონდეს ინტერესი ქართული კალიგრაფიისადმი. იდეის ავტორი გახლავთ ქალბატონი სვეტლანა ქეცბა. მე მას დიდი მადლობა მინდა უთხრა დღევანდელი ამაღლებული დღისთვის. საღამოზე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მევიოლინეთა ანსამბლმა პატრიარქის მიერ დაწერილი ავე მარია და ქართული ხალხური სიმღერები შეასრულა. ღონისძიება აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრის ორგანიზებით მოეწყო და უწმინდესის და უნეტარესის აღსაკვთრების 38 და დაბადების 93 წლის თავს მიეძღვნა. საღამო ტარდება ძალიან ამაღლებულად. ორი პიროვნება თითადათ რომელთა შემოქმედებასაც ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ვეზიარებით, ეს არის ქალბატონი ლეილა ბაღბაიას არაჩვეულებრივი კალიგრაფიული ნაწარმოებების გამოფენა და ჩვენი ერის არაჩვეულებრივი წარმომადგენლები, ხელოვანი, მეცნიერნი და სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ლაპარაკობენ შენიერებაზე წიგში, რომელსაც ჰქვია უფალი სუფევს შენიერება შეიმოსა და ეს დაევალა ქალბატონ სვეტლანა ქეცბას, სულიერების და კულტურის ცენტრის ხელმძღვანელს, რომელიც აი ამ შვენიერებით კურნავს იმ დიდ ტკივილს, რომელსაც ჰქვია ჩვენი ტკივილი, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ტკივილი. აი ამ განშორების, ძმებს შორის განშორების ტკივილს კურნავს და აი მალამოთ ედება ამ წყლულს და აი დღევანდელი საღამოც აი ერთ-ერთი ასეთი მალამოა ჩვენი ერისათვის და ნაბიჯი ჩვენი ერის გამძლიანებისათვის, აფხაზეთის და სამაჩაბლოში მშვიდობის აღდგენისათვის.